ჩვენ ალბათ დაახლოებით ერთი თაობა და გვახსოვს რომ ჩვენ სახლში იდუა რამდენიმე წიგთან ერთად ეს სტენდალი წითელი და შავი სტენდალმა თვითონ თავის თავზე თქვა რომ მე ვარ მომავლის მწერალი და მე წამიკითხავენო და მე გავხდები პოპულარულიო იმიტომ რომ იმ დროისთვის სხვანაირი რომანები იწერებოდა ბალზაკი და ჰიუგო იყო მოდაში ასე ვთქვა და ბესტსელერობდა სხვანაირი ბესტსელერები იყო მაგრამ სტენდალიც კი ვერასოდეს წარმოიდგენდა საქართველოსი სტენდალი რას ნიშნავდა ხა გაგახსენებთ და როდესაც ქელეხებში ან ქორწილებში წითელი და შავი ხიზილალა იდო ხოლმე ერთ ჩეფსე ამას ერქვა სტენდალები და ამ ტერმინს ხმარობდნენ კი არ გახსოვს კი წითელი და შავი ხიზილალა ერთად ქელეხში ქელეხში და ქორწილში სტენდალი ერქვა ორი ფერის ეხლა შავი მერე გამოეცალა ტერმინიც გადაშენდა. უჭმელი კი ხარ, მაგრამ დამკვირვებელი ხო იყავი სოციუმზე. მეც არ ვიცოდი ეს ტერმინი. ხო, და მე შავი ხიზილა გაწყდა და შედიოდიამ ქელეხში. მე ყველგან ორი წლიდან ყველგან დავდიოდი და ყველაფერი ვიცი. ყველა ქელე. და ასევე ძალიან პატარა ასაკიდან, იმიტომ რომ ასოები მალევე ვისწავლე და შენ სანერებს მანიაკი რო ხარ და ხო და აი ეს პროსპერ მერიმე ასერგასის დღე ეკვესელავასი და სტენდალი ისეთ ასაკში მაქვს საკითხული, ნუ რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ ვიგებდი ასოების თანმიმდევრობის გარდა, მაგრამ ეს ცუდი არის ისთვის. გექნება სტერეოტიპი. ანუ ჯერ ეს ერთი ჩემთვის ის ხიზილალის ამბავი რატომ მოყვეს სტენდალი ყველა მიცოდა. სტენდალი ხო ვერ წარმოიდგინდა რომ შორეულ საქართველოში ყველა მიცოდა მისი სახელი და წითელი და შავი თუ წაკითხული არა გაგონილი მაინც გვაქონდა ჩვენ ასეთი რაღაცები. და შესაბამისად ზუსტად ის მოხდა რასაც ამბობდა მასებშიც გავიდა და მე-19 საუკუნის ქრონიკები და რა იყო ამის მიზეზი სულ მაინტერესებდა. ანდრი მარი ბეილი ერქვა ამ კაც სინამდვილეში და სტენდალი კიდევ ერთი დიდი საქმე გაუკეთა ერთ პატარა გერმანულ ქალაქს, რომელიც ვინკელმანის სამშობლოა, პირველი თეორეტიკოსის, ლიტერატურის თეორეტიკოსის კვლევარის არქეოლოგიის ძალიან მისის სათაყვანებელი ადამიანის ქალაქის სახელი დაირქვა შტენდალი. და ეს პატარა ქალაქი მარტო იმით კი არა, რომ ვინკელმანის სამშობლოა, ფსევდონიმიც რომ არის ანრი მარი ბეილის და ასე დაერქვა სტენდალი ამისთვის ამითაც ცნობილია და ვინც იქ ჩადის ესეც იცის და სხვათა შორის მერე ქალაქი სტენდალი დაუმეგობრდა გრენობლ სადაც დაიბადა სტენდალი და ესეთი დღესაც მოძმე ქალაქები არიან შავი და წითელი იმასავით ხო რა შეეხება სად ნუ ათასობით ფსევდონიმი ქონდა მართლა უამრავი ამის გამო ზოგიერთი მისი ნაწერი გაფანტულიც არის და ეს იმიტომ ჭირდებოდა რომ ხანდა სამალად ქონდა საქმე ხან დარწმუნებული არის ყო თავის თავში საკმაოდ ტრაგიკული ბედის ადამიანია როგორიც უნდა და ყოფილიყო სინამდვილეში მექალთანე და ნაპოლეონისტი და ასე შემდეგ რათაც წარმოედგინა საკუთარი ცხოვრება და რეალიზება ვერ შეძლო ის სრულად რეალიზებულია წიგნებში და მიუხედავად იმისა რომ ბალზაკის გარდა დიდად თანამედროვეები არაქებდნენ უწუნებდნენ ენას, სტილს და მაშინ ეს ფსიქოლოგიური რომანები არ იწერებოდა და შესაბამისად არ იყო პოპულარული ამ ეს ტრაგიკული ბედი ისე რეალიზდა წიგნებში რომ დღეს ის ხო ვამბობ დაწყებული სუფრიდან დამთავრებული ახლა საკითხავითაც აი ხლეს რო გადავხედე მივხვდი რომ სამჯერ უნდა წაიკითხო სტენდალი წითელი და შავი კი ერთი ბავშვობაში როცა გაინტერესებს ნარატივი ანუ როგორ დამთავრდება ჟულიენ სორელის ბედი არ მოყვები ხა იმიტომ რომ იმ ხალხს ამინა ვაწყენოვის სიქსებს იმიტომ კითხულობს რომ ამბავი გაიგოს და წინა აქვს მეორედ როცა ვნებები გიტევს და ეს სამკუთხედები ოთხკუთხედები და წრეები გაინტერესებს სასიყვალო ამ ხრივად ძალიან კარგია მას დედა არ ყავდა და აშკარა დედის სახეა მისი პირველი და 30 წლის ქალს ისეთ ასაკოვანად მოიხსენიებენ იმ დროს რომ პირდაპირ გაგიზრდება ადამიანს და მეორე უკვე ესეთი რაციონალური ცივი ქალი რომელთან და ბოდიში არ გითხოს მესამე კითხულობ 20 წლის შემდეგ ხო და მესამე არ მითხო მესამე კითხულობ უკვე იმისთვის რომ კარგად იცოდე რას წარმოადგენს ადამიანის ფსიქიკური სხეული და რა არის мотиваციები ზოგადად ადამიანის ქმედების აი ირაციონალური ზიზღი რაც ვას ის რაც მას ქონდა რაც არ უნდა კარგად მოექცე ადამიანი რომელიც დაბალი სოციალური წრიდან არის და ფიქრობს რომ მას იმიტომ ელაპარაკებიან კარგად რომ ამცირებენ იმიტომ ელაპარაკებიან ცუდად რომ ამცირებენ რომ ეს სოციალური კიბი ასავლელი აქვს რომ აი სასამართლო სიტყვაში რასაც თავისინეთ რა სასამართლო ხო სასამართლო სიტყვაში რასაც ამბობს მე იმიტომ მსჯით რომ თქვენზე დაბალი წრიდან ვარ და ამიტომ მე არაფერი არ მეპატიება ბურჟუები არაფერს არ მაპატიებ ზუსტად ამაზეა რომ მას ქონდა კი დასაჯეს რა თქმა უნდა
და სათაურზე ვიტყვი ძალიან საინტერესო მოსაზრებებია სტენდალმა მოახერხა ისიც რომ დღემდე არავინ არ იცის ნუ ვიღაცებს აქვს რა თქმა უნდა თავის თეორიები და ვერსიები მაგრამ არავინ არ იცის რა თქვა წითელი და შავი და არის ერთ-ერთი ვერსია რომელიც მე ყველაზე მეტად მომწონს და ამით კიდევ უფრო გავაღვივებ ინტერესს რომ ერთი არის პირველი ეპიზოდი როდესაც ეკლესიაში შედის და წითელი ფარდები სადღესასწაულოდ ჩამოკიდებული ეს ირეკლება წყალში და ჩანს როგორც სისხლი და მეორე როდესაც ის თავის მეორე სატრფოს ხვდება და მას აცვია სამგლოვიარო რო კაბა, იმიტომ რომ მას ძალიან მოწონს ამ ხალხს ისტორია დედოფალი პრინცესა მარგარეტის შესახებ, რომელმაც სატრფოს მოჭრილი თავი თავად დამარხა და თაყვანის ამ წარმოდგენაზეც კი ცუდად გავხდები დღეს ალბათ რომ ხალხს შეუძლიეს გააკეთოს რომ მოჭრილი თავით იაროს და მერე დამარხოს და ზოგჯერ ისეთი დიდია ეს ისტორიული ლიტერატურული ვნება რომ გინდა საკუთარ ცხოვრებაში გადმოიტანო, ერთხელ შემახსენა ძალიან კარგად ერთ ინტერვიუში და აუცილებლად უნდა თქვა, ჩვენ დავიწყეთ სერჯიო ლეონეს ფილმებით ცხოვრება რაღაც პერიოდში, გადავწყვიტეთ რომ რაც კინოში ნახეთ, ცხოვრებაში აი ესე უნდა ამოვიღოთ იარაღი ქალებმა ესე უნდა. ვიცხოვროთ რომ რესტორანი დაგვიკეთა, ამან დაგღუპა. და ესევე ღუპავს ზოგჯერ ქალსაც საკუთარი წარმოდგენა სიყვარულზე და იმაზე რომ აი მისი სიყვარული ისე უნდა უყვარდეს რომ მე მოჭრილი თავი და შეიძლება ეს იმდენი იძახო რომ მართლა მოგიწიოს მე როგორც რომანის გმირს რომ შენი სატრფოს მოჭრილი თავი ცია რა. ხაზია ის დეკაბერუში და ის არის ჯუმაც დედოფალი მარგოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეპიზოდია მოჭრილი თავის რომ სადა მოჭრილი თავის ესეთი არქეტიპული სახეხატება ალბათ სახარებიდან სწორედ იოანე ნათლისმცემლის თავის მიმართ თქვათ ჰეროდიას და შავი შეიძლება ამიტომ ქვია ზუსტადაც რომ აი ეს ეპიზოდი გულისხმება ფერ შავში თუმცა ასევე მიუხედავად რომ მაშინ სამგვდელოებას არ ეცვა წითელი ფერი მაშინ არ ეცვა სამგვდელოებას მაგრამ შეიძლება იგულისხმებოდეს რელიგიისა და სიკვდილის სახელმწიფოს ფერი ან სიყვარულისა და სიკვდილის ფერი ინტერპრეტაცია თავისუფალია საუკეთესო სათაური არა არ განსხვავდება ეპისკოპოსობა უნდა თან ფიქრობ და რატო უნდა ეპისკოპოსობა ძალიან საინტერესოა თვითონ სტენდალი იყო მგზნებარე ნაპოლეონისტი და ეს არის ნაპოლეონის შემდეგ მსახურობდა კიდეც ჯარში და იმ ცნობილ 1812 წლის ბრძოლაშიც იყო მონოგრაფიაც აქვს ნაპოლეონის დაწერილი კი სტენდალს ხოლმეს კიდევ იმით არის ცნობილი რომ სიტყვა ტურისტი მისი მოგონილია თუ შექმნილი თუ რაც ქვია და ძალიან საინტერესოა ისიც რომ სტენდალისთვის აი კარგად არის ნაჩვენები სოციალური მცოცავობა ადამიანი რომელიც ნაპოლეონი სიმაგალითია რომ პლებეობიდან შეიძლება გახდე ქვეყნის მმართველი ხო იყო არავინ და გახდე ყველაფერი ის რა დღეს ამერიკა და არ არის თქვათ დასავლეთ ევროპა და ადამიანს რა უნდა ერქვა რავა შენი ქვეყანა ხო ხო ჩემი ქვეყანა ცოტა სხვანაირად არის მოწყობილი აქ თავი სწორ კლანში აღმოჩნდა და სწორი პარალელური კლასელები ყავდეს ხო მაგრამ რა შეიძლება კორსიკელი კაცი გახდა იმპერატორი და ომის მერე რა უნდა აკეთო? ვერაფერი გარდა სამღვდელოებისა და თან იქ ძალიან კარგად ჩანს რომ თვითონ საერთოდ ღმერთის გწამს თუ არ გწამს ამას მნიშვნელობა არ აქვს. თავარი სამღვდელოებაში აღმოჩნდა, ეს არის ერთადერთი გზა პარიზში აღმოჩნდა. პარიზი როგორც განვით სტატუსი ან მესამე რა იყო? შეუყვარდა დიდგვაროვან ქალს და სამი გზა იყო ესე იგი განვითარებული სტრატეგია დასახო ძალიან საინტერესოა ეს კარგად ჩანს ამას 4 წლის ასაკში და მე 24 წლის ასაკში ვერ გაიგებ ეს არის 40 წლის ასაკში წასაკითხი წიგნი რომ კიდევ ერთხელ ამ პერსპექტივიდან შეხედო საკუთარ სოციუმს რომ რა არის საშუალება ადამიანის რეალიზების ომი სამგვდელოება და საყვარელი კლამენი და საყვარელი 50 წლის მერე გაუგეს მისი სიკვდილიდან. ის ძალიან წარუმატებელი მწერალი იყო სიცოცხლეში. მე წამიკითხავენ 1925 წელს ასე. ზუსტად განსაზღვრა 1919 წელს. ზაქართველოს რეკომის შემდეგ გავაგზავნეთ და გველოდეთ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.